მოგესალმებით ბავშვებო და უფროსებო. ეთერშია საბავშვო საინფორმაციო შემეცნებითი გადაცემა მიკროფონი. ჩვენ მიკროფონის ჟურნალისტები თაზო კომლაძე და ანა ლაშქრი ჩვენს ერთგულ მაყურებელს პატარა ჟურნალისტებთან ერთად დღესაც ბევრ საინტერესო ამბავს მოგიყვებით. სპორტის შესახებ დღეს მიკროფონის ჟურნალისტი მახო გრძელიშვილი ისაურის და ერთი დიდი სპორტსმენის შესახებ მოგვაწვდის ინფორმაციას. ერთად მოვუსმინოთ მახოს. მიკროფონის მაყურებელს ყველაზე ცნობილი ფეხბურთელის და ფეხბურთის მეფით აღიარებულ ლეგენდარული პელეს შესახებ ვესაუბრობ. პელე 1940 წლის 23 ოქტომბერს ბრაზილიურ ქალაქ ტრეს კორაკეში დაიბადა. ის არის ადამიანი, რომლის სახელით მსოფლიოში ყველგან არის ცნობილი. ბრაზილიელებმა კი მას მეტსახელად დიკო შეარქვეს. მისი ნამდვილი სახელი ედსონ არანტეს დო ნასიმენტო. შობლებმა ედსონი ცნობილი გამომგონების ტომას ედისონის პატივსაცემად დაარქვეს. ოჯახის წევრებმა მას მეტსახელად კი დიკო შეარქვეს და სკოლაში მისვლამდე ასე მოიხსენია. ფეხბურთის მეფე ბავშვობაში ენას უჩლებდა. მან ასკოლა გამას მეკარის სახელი პილე. სწორად არ წარმოთქვა და პილე უწოდა. ამის შემდეგ თანაკლასელებმა პელე შეარქვეს. ბავშვობაში პელე ქაღალდის წინდებით თამაშობდა, რადგან ბურთის ყიდვის საშუალება არ ჰქონია. პელეს პირველ გუნდს, რომელიც მის მეზობლებისგან იყო ჩამოყალიბებული, ფეხშველები ერქვა. პირველი პროფესიული კონტრაქტი მან კლუბს 75 წლის ასაკში გააფორმა. მსოფლიო ჩემპიონატზე კი მისი დებიუტი 1958 წელს უელსა მატჩში შედგა. 1964 წლის 24 ნოემბერს სანტოსმა ბოტაფოგო ანგარიში 11-0 დაამარცხა. ამ ისტორიულ მატჩში კი პელემ 8 გოლი გაიტანა. 1967 წელს ნიგერიაში მიმდინარე სამოქალაქო ომი 48 საათით შეწყდა, რადგან დაპირისპირებულ მხარეებს ნიგერიაში ვიზიტად ჩასული პელეს თამაში ენახა. 1969 წლის 19 ნოემბერს პელემ კარიერის მე-1000 გოლი გაიტანა. სტადიონზე ასობით გულშემატკივარი შეუვარდა და თამაში თითქმის 9 საათით შეწყდა. ბრაზილიის ნაკრების მე-1000 გოლი პელემ თავით გაიტანა, ხოლო მე-1000 პენალტი. კარიერის განმავლობაში პელე 1293 გოლი აქვს გადადგა. აქედან 67-ი ბრაზილიის ნაკრების შემადგენლობაში. პელე მილიონები დახარჯა კონკრეტულად. განსაკუთრებით ბავშვთა ფეხბურთში. ყველა ბავშვი ფეხბურთს თამაშობს, ოცნებობთ იყოს პელეს მსგავსი. მე კი მინდა რომ მათთვის სამაგალითო პიროვნებაც ვიყო. აცხადებს ფეხბურთის მეფე. პელე ოფიციალურად 1966 წელს დაემშვიდობა ფეხბურთში. მისი უკანასკნელი მატჩი კი იყო ბრაზილია-იუგოსლავიის თამაში, რომელიც ფრედ 2-2 დასრულდა. ის მსოფლიოს სამგზის ჩემპიონია. 1999 წელს საერთაშორისო ოლიმპიურმა კომიტეტმა პელეს საუკუნის ათლეტად დაასახელა. 70 წლის პელე დღესაც ყველაზე პოპულარული და მსოფლიოში ყველაზე სახელოვანი ფეხბურთელია.